დღეს პატარა ბუსკვერს გადავცვლი უფრო და უფრო ძვირიან ნივთს და დღის ბოლომდე უნდა ვიყო მილიონერი. ბავშვი, ერთ პატარა ბუსკვერს უფრო ძვირიან ნივთში თუ გადამიცვლი, შემოტრიალე და იქ უშეხედე, ძალიან მაგარი ბიჭი იქნები. გადამიცვლი? აუ, არ ვიცი. არ ვიცი, შეხედე, არ ვიცი. პატარა ბუსკვერცხი. ეხა მან ოქრო ზოდები თუ არ გექნება, არ მინდა. მე მილიონერი მინდა გავხდე დღეს. აუ, აქ არაფერი არა. უცები მე რაში მჭირდება? კეისი. მომეცი кейსი. ოხ, ამაში ბუსკვერცხი, ეს რა ღირს ეს кейსი? 30, არ ვიცი. 20 30 თუ 20? 20. 20. უფრო ძვირიაში ვინ გამიცვლის რამეს? აბა? მე. არაფერში არ მიცვლით? მოდი გამიცვალე. ეს რა არის? ფორმა არის. ორიგინალია? დიახ. ფეხბურთელსვა? არა. ფეხბურთელს ეხა თუ არ ეცოდა ხელმოწერა არ აქვს? უფრო ძვირიანი. რა ღირს? 30. კარგი ხო, აჰა, კარგი. ახლა გადავთვალოთ უფრო ძვირიანში. უფრო ძვირიანი მინდა, რაში გადამიცვლით? რაღაცა კარგი მოაქვს, რაში მეცვლი? თვითონ რა კარგ. აი ეს რაც მინდა და არ მაქვს. ამაში გადამიცვლი? დაიცა ეს არ წაიქცეს, მოდი დაგიმაგრომ. შენ მართლა თანხმობას აცხადებ რომ მიცვლი? კი, მიცვლის. თქვი რომ მიცვლი? გიცლი. ხო, მიცვლის. აჰა, ეს შენ? ეს მე? აა, ხო, მადლობა. კაი გოგო ხარ? ვიდეოებს გამოგიგზავნი რომ გავერთობი ხოლმე. კაი. ესა? კაცი. გაიცი კაცო, მომდივარ, ვერ ხედავ? ხო, ხედავთ, რამდენად მარტივია რომ გახდეთ მილიონერი. უბრალოდ უნდა მოინდომოთ. ძალიან მარტივია. უბრალოდ უნდა გახვიდეთ, აიღოთ ბუსკვერცხი, იყიდეთ ბუსკვერცხი, გადაცვალეთ кейში, кейსი გადაცვალეთ მაიკაში, მაიკას მერე გადაცვლით ამ სკუტერში, ესე თუ სკუტერში, ჩემი ტაქტიკით წადით და მერე კიდე მანქანაზე გადაცვალეთ, ის ძვირიანი მანქანა კიდე ძვირიან მანქანაზე და მერე ბინაზე და რა ვიცი, მილიონერი გახდები რა. ამ ტეპით კი მივალთ ეხა მილიონამდე, დღის ბოლომდეც კი არა. აი რაღაც 1-3 საათში მილიონერი ვიქნები. მოდი ამას დაგიბრუნებ. დედიკო და მამიკო რო არ გაგიბრაზდნენ.